შენი მიწოდებული წყალიც არ უნდა შენ კახბა. არ მინდა კახბა. შენი მოწოდებული წყალი. რა არის? ამირან, წამო ჩემთან დედა, რეპრესიები ორი დღეა. ხედავ რა ამბავია, ხედავ. 37 წელია კრუპსკაიები მოვიდა ხელისუფლებაში. ორი დღეა ვერც მთავრობას გავაგონებ, ვერსად ვერავის ვერ გავაგონებ, მირეკავენ სახლში. ბრბოს შემოტეხვას ლამობდა კარების მთელი ამბები და მაგენი კახპები, მაგენი იმაშებოდნენ. მაგას უყურე ვინც. წამო სასწრაფო. კი მინდა გადავაგდე. ხელფასი არ მიგვიღია ორი დღეა და ამ პალი სააკაშვილი გაეთრიოს აქედან! ინტელიგენციის მტერი ეს! ეს დამპალი ესა რა ქნა გაძარცვა აჭარა! გაძარცვა აჭარა და ბრბო მომისია! ბრბო მომისია მწერალთა კავშირში ის უნიჭო გირო არიან, ისინი იმას მისევს. უნიჭო ხალხს. უნიჭო ხალხს. დღეს ჟუჟუნა ხაჯიშვილი ნაციონალისტი და აქ არიან კიდე ესენი რა ქვია. მე არ წავსულვარ. მე არაფერი არ მithქვია. თავისუფალი აზრი კი არა, მე ჩემს როგორ შეიძლება თავისუფალი მე ჩემს კაბინეტში ვიჯექი, მე ჩემს კაბინეტში ვიჯექი. მე გადამთელავს ეს ბრბო, გადამთელავს საქართველოს მწერლობას მოუწოდებ ყველას, ვისაც ჩემი ლექსი წაუკითხავს. ეს რა ხალხი მოვიდა? ეს რა ხალხი მოვიდა? მე ხომ მწერდი ქართველო ქართველს უმოკლავ მეთქი. ეს რა არის? ეს რა საშინელებაა? ამირან, წამოდი ჩემთან წამოდი.